გამარჯობა მეგობრებო, არ გამოწერება кайხალო. გამარჯობათ. კიდევ ერთი კულინარიული ვიდეოთი გავამდიდროთ ქართული YouTube-ი და გაჩვენებთ ყველაზე მარტივ. ჩვენ კულინარიული ვიდეოები უყვართ. ხან. ჭამას ყველას უყვარს. ვიცი. მოკლედ რა მნიშვნელობა? მე არ მეტყობა რომ მიყვარს. გავხდარი ხო? კი. არა უშავს. გაიზრდე მე მოპიტყვიდები. მოკლედ მეგობრებო, გავაკეთოთ მთიულური საჭმელი. ანუ ყველაზე მარტივი საჭმელი რაც კი რამეში მინახია. ერბოხაჭო ქვია? ერბოხაჭო ქვია, მაგრამ სხვადასხვა მთის რეგიონში სხვადასხვანაირად ეძახიან. მე ვიცი როგორც ერბოხაჭო ქვია, ამისათვის საჭირო ერბო აი ესე ხაჭო. ოღონდ ხო უბრალოდ ხაჭო. ნადუღი არ უნდა იყოს. არა, ხაჭო უნდა იყოს ესეთი მშრალი. აი. ამბოლოგოთ რა დაგჭირდება? ეს ჩვენი სპონსორია სანი მაგარი წვენი. კაი, დაანები. სოფლის კარაქი. პური. არაყი და ჭიქა. ეს ამ წვენის ის არის, მაგრამ არაყი ჩავასხი რა, იმიტომ რომ მთიულური რაღაცა, მარილი. კეცი. მაგრამ თუ კეცი არა გაქვთ, შეგიძლიათ ჩოულევრი ტაფა იხმაროთ, მაგრამ ამას წინათ იმაში ვიყავი, რა ქვია, დასავლეთში, ქუთაისში ვიყავ. ოდა კეციც ვიყიდე და აი ეს მაგარი თონეც. ამ თონის ჩაგდებას მე გადავიღებ და ამ თონეში მაგარამებს გავაკეთებ. ესეც კალათი შემოვლოთ. კალათი გჭირდებოდა. კალათი აღარ ვჭირდება. ეხლა შენი პისტოლეტი მოიტა ბატონო დავით. არაბელუმი. ო, პარაბელუმ. დავანთოთ ცეცხლი. დავანთოთ. მოეკიდება ვითომ? მოეკიდა უკვე. ეს ხე ადვილად იწვება. ო, შრალი ხე. ბუნებაში თუ ცეცხლის დანთება გადაწყვიტეთ, ეცადე თუ ძალიან ფრთხილად იყოთ, იმიტომ რომ ზაფხულია, გამომშრალია ყველაფერი. ერთი პატარა ნაპერწკალი და შეიძლება რაღაც ესეთი. ზამთარში შეგიძლია. არა, არ ზამთარში, რა ბუნებაში ყოველთვის უნდა იყოს ფრთხილად რა. არა, ზამთარში იმიტომ როცა თოვლია რა, თოვლის ისე. ეხლა შუა თოვლში თუ დაანთე ხო, მაგრამ ყველა ვარიანტში გამოიწია ბატონო დავით. ზედადგარი უკვე დაისამაქ, რა ქვია, პირდაპირ დავგი. ქარი აქ რომ მოდის ფეხებში, აქ მოდის სითბო. ექშენის გაცვია ბრიჯები და მე კიდე ფორმა მაცვია. გრძელი შარვარი. მოკლედ მეგობრებო, ეხლა ეს ჩაიწვება. კეც შემოდგავზეთ. და მაგას გაჩვენებთ უკვე კეცი რო იქნება, კარაქი რამდენი უნდა ჩააგდოთ, თვითონ ხაჭო როგორ. ანუ გამზადების პროცესს განახთ. ძის პროდუქტი საერთოდ არის მაგარი გემრიელი და კარგი რა. მთაში აკეთებდნენ ამას, იმიტომ რომ მთაში მეჯოგეობას ეწეოდნენ. ანუ საქონელი ყავდათ ბევრი და ერბო, ხაჭო, ყველი, ხორცი ქონდათ სულ. შეიძლება რაღაც ისეთი რამე არა ქონდათ, მაგრამ ხო. კარაქიც. მე ამერიკა რო აღმოაჩინეს და კარტოფილი შემოვიდა, სვანეთში და მთიულეთში მე კარტოფილი მაქვს, სვანეთში არა ვარ ნაყოფი, რა სვანური კარტოფილი მიჭამია. იმედია მანდაც მოხვდები, აჰა შენი სანთებია. და ძალიან გემრიელი, დიდი არიზდება კარტოფილი, მაგრამ ისეთი გემრიელიზდება, რომ რა ვიცი. თვითონ კარტოფილის სამშობლოში კი გაუწებოდნენ. ეხლა ჩაიწვება ეს ცეცხლი. დავდოთ კეცი და გავაკეთოთ ძალიან მაგარი საჭმელი, ქვია ერბოხაჭო. დაბალ ხაჭოს ეს ეკეთება, არა, დაბალ ხაჭო ზვიშოვნი. ყველა ვარიანტში ეხლა ვარ. სოფლად კასპის რაიონია, სოფელი სასირეთი. ჩვენი ის არის კომშების რეზიდენციას ვეძახი, კომშების შედილია და გავაგებთ ეს საჭმელი და გაჩვენებთ როგორ კეთდება და როგორი გემო ექნება. ნახოთ.
მოკლედ მეზობელმა ხემოჭრა და ელექტროს რა ქვია ჯაჭვიანი ხერხით გადაგვხერხა. მეგობრობა. არა უშავს, იმედია რომ ძალიან არ შეგვაწუხებს. მოდი ახლა ეს ცეცხლი ჩაიწვ. ბატონო დავით და ამაზე გიჭამია საერთოდ გაგეთებია. აი ეს. აჰა. ახლა ეს გაცხელდება. ხელი არ დაგიწევს. მოდი იცი რა ვქნათ, პირდაპირ კარაქი დაუშვა ძეთ. და როგორ გაცხელდება, მაგასაც მიხო. 25-ის ბომბები ვიცი. 25-ის ბომბები, მე ხო ავიაციის ლომი ვიყავი. თუ უნდა გამოიწოს, უახალია. პრინციპში გამოვრეცხე რა, ბატონო დავითა. ინდი პატარა რაღაცა დავაგდოთ კარაქიზეთ. ეს. დავნახოთ. ეს კარაქი. რა გემრიელი, აბა თითი ამოიღე. ნო. ცოტა ბევრი ამოიღე. კაია ისე რა, მჟავე? არა, მჟავე არ არის. ნაღდი კარაქია ეს. ცოტა მომჟავო არის. ხო. მაგრამ ბოლოში თუ ამას გააკეთებთ სოფლის კარაქი აუცილებლად და კიდე რა უნდა მეთქვა ხაჭოზე. სოფლის მუღამირი არის, იცი? სხვადასხვა ხმები გვესმის. ძროხის და ასე მაგარია. მადლობა ღმერთს რომ აგვიშენა ეს ყველაფერი ბუნება. ძროხა რო არ იყოს, გვექნებოდა ხაჭო. არა. კარაქი? არა. რძე? არა. არაჯანი? კაი აღარ მინდა. არაჯანი? არა. დოგვი? არა. კი. კი. დოქტორ აშუაშია. დოქტორ აშუაშია. რავი, კი გადამეყლება. აბა ხუჭი რა თქვი მაცი ვარი თეთრია. მაცი ვარ თეთრია. ძროხა რასასოს? რძეს. წყალს. რძესაც მოსვავს. არა სოს. ზოგჯერ სვავს. ჩაყობს ესე და თვითონ გამოწოვს თუ როგორ არის. მოკლედ ეხლა ეს გაგუცხელდება რა ქვია. კეცი. მოკლედ ეს გადნა რა და ბატონო დავით ჩვენ ამდენი უნდა? კარაქი უნდა ვლომათ რა. როგორც რეალებს ნახე? როგორც რეალებს თქო. კარაქი. აი ეს. სოფლის კარაქი არის ძალიან მაგარი რა და ბევრი უნდა. მთიულეთში კარაქი ქონდათ ბლომად, იმიტომ რომ ცხოველები ყავდათ ბევრი. ძროხა ყავდათ, ის ყავდათ. ძროხა ყავდათ, ის ყავდათ, ეს ყავდათ. ძროხა რა. ეხლა ეს გადნეს. შენ რა საფიქრო ყველაფერ ამაზე ბატონო დავით? მე მგონია უკვე რომ წაიღეს დადე. უკვე გემრიელი იქნება მე მგონია. გამოდენა კარაქი უკვე ცალსახად გემრიელია რა. ცოტა მოურიეთ ხოლმე მე ბუზებს მივხედავ. თუ შიშხინი დაიწყო, ესე იგი არაკეთის ინდისერი კარაქია რა, იმიტომ რომ წყალი იქნება შეგ და წყალი შიშხინებს ხოლმე. თუ ესე წყნარად გაჩერდა და არაფერი ეგეთი იაღლიშური არ გააგორე, ესე იგი კაია. კარაქს თუ გაადნობთ და გააციებთ, გამოერბო. ზოგიერთი მე დავებოდა ერბო რა არისო და ერბო არის კვერცხი. არა. ერბო კვერცხია. არა ბიჭო. ერბო მოიტანე ისა? რა. თავარი ინგრედიენტი ხაჭო მოიტანე. იტაკა. არ დაიქცე. და მარილი მოიტანე. მარილი. თუ მე დავაყრი. არა, შენ არ გააყრი. არა, კაი ხაჭო, ესეც სოფლის ხაჭოა. მაიცა კაცო. სულ არ დავაყრი, თუ გინდა ხაჭო და ხაჭო ცალკე. ცოტას არ ვიღებ და მეტი არ მეტი. ой, როგორც ცოტას. მოიტანე მარილი, მარილი უკვე მოიტანე? ომი? მარილი დააყარეთ. გემოვნებით, რავი, როგორც გინდათ რა. იცოდეთ, რომ ეს ხაჭო არის მთლად უმარილო რა.
აი. აი. ემამ ლაში არ მიყვარს. ეს აიღე დადე იქ აღარ გქონდა. ლაში ვის უყვარს? ეს გადაურიეთ კარგად რომ და უნდა ტემპერატურა უნდა ეხლა ამას რომ ეს გაცხელდეს. დიდი ხანი უნდა გაგეთებას. რა არის ეს კეცი? ცოტა სხვანაირი რაღაც გავმართვით. ტაფაზე უფრო ეგ შეგიძლია შეჭამ. კაი. ტაფაზე უფრო ადვილად იწვება თუ კეცზე? კეცი გვიან ცხელდება. სამაგიეროდ გვიანად ცივდება. ეს ერბოს უნდა გადნეს. კაი ხაჭო. ადრე ხალხმა იცოდა კეცზე გაკეთება, ანუ ხშირად რო გიწევს უკვე გამოზილება გაქვს, რომ რამდენი ხანი უნდა გააჩერო და რაღაცა, რა? აი, დუღილი დაიწყო. აი. ესე და ურიეთ რომ ისქნას აქვია. არ მიიწოს რა. ეს კარაქი მთელ ამ იმაში გაიხსნა ეხლა და ეხლა გამზადება. გადმოვიღებ და გავჩვენ მთელი მომზადება არის ეს. ამას მეტი არაფერი რაღაც ფილოსოფია და ჰაი და ღალატები არ უნდა. უბრალოდ დაელოდეთ, არ მიგეწვათ. რომ გაკეთება გადმოვიღებ და მე და ბატონი დავითი დავაგემოვნებ და გაჩვენებთ რა გამოვიდა. ეს ცოტა შესქელდა რა. იმიტომ რომ წყალი ამოშრა. დარჩა ესეთი მასა. არ ვიცი ახლა მანდიდან შესახედაოდ შეიძლება ვფიქრობთ რომ ეს რა არის და რაღაცა ისე და ტაფაზე თუ შეწვავ შეიძლება გამოგივიდეთ წელვადი. მიმზიდველად არ გამო ის მომიტანე აი ეს ნაჭერი როა. მომეცია ხა. ტაფაზე შეიძლება იწელებოდეს და ჩვენ კეცზე ვაკეთებთ. ტაფა და კეცი ფაქტიურად არის და იგივე. ეხლა ბატონო დავით. არა შეიძლება გამოგივიდეთ. ვინც გაგებს რა. გაიგვით. გავიგერო, ეგრე ხდება. აბაჰა. აი ეს. ბატონო დავით. მოდი აქედან დავიმშენე გვერდი. აი ამისი მთავარი მუღამი რა, ნავჩვენე? ისევ დუღს. აუ, ამ ძროხას რა არის? ფეხი დაადგეს თუ როგორ? კარგი ბიჭო. ვა. ნახე გაჩვენდა. დედაი გიტაბია, ხმო აგეთაბია და არის ერთი ამბავი. აბა. აბა. ცხელიან. აი. წვენზე. ძალიან გემრიელი რა, რა გითხათ რა. ხაჭოს გემო არა აქვს. აქ ყველის გემო რა. ყველო დაძნება, ხო იმის გემო. გაზინდეთ მაგარი. ამაში. გაზინდეთ. ვარაყია. ნაგაიდა. დეზინფექციას ვიტარებ რა. არ შეიძლება. მოგლეთ, აი ტყე იმიტომა ჯობია რომ ესეთი და რაღაცები არ იქნება. შეიძლება წყალი წყურიან დედა უნდა? ჰა? არ ვიცი. ის იგინა ბანსაზრეს. რამდენი ხანია გადმოვიგეთ? აჩვენე. ეს კიდევ ჭიპჭიპებს და თავის ამბავში კიდე კეთდება ბატონო. გემრიელია. ძალიან გემრიელია რა. ეს გააკეთეთ არის. ვა, ეს ვინა ყოფილა. ეს გააკეთეთ. სადაც როხაბია იქ არ გააკეთო, თორე აი ესე შეგვოწუხებს რა. გაგვიმორჯოს, ყველა მთიულს გაუმორჯოს. თაში მაცხოვრებელ კაცს გაუმორჯოს. ვინც ეს მოიგონას უპირველად აი იმას გაუმორჯოს. ო
ხოდა რა არის რა? ძროხას კი ვლანძღავთ, მაგრამ ხო იმის მოცემულია ეს ყველაფერი. კარაქიცა. ვინ მოიფიქრა ამის გაკეთება, რა ვიცი თიულები. თაჯი მაცხოვრებლებს გავამორჩეს ბატონო დავით. ბარში მაცხოვრებლებს, ზღვაზე მაცხოვრებლებს და ყველა ქართველს და საქართველოს მოსიყვარულ ადამიანებს. გააჩნია როგორი ქართველი იქნება. ეხლა მივარტყა. მოგნებოდი დეზინფექციას იდეა. ეს რა იყო? კაცი გორიგნები. ამით გამოგემშვიდობით ბატონებო. აი? ვინ ვიყურებ? ამასაც არა ქნეს. მიუტანე და ძიაჯამა. კაია ცხოვრება. კარგად ბრძანდებოდეთ შემდეგ ვიდეო. კულინარიული ვიდეო. აი.